Шетгалების комиссияში პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი მრჩევლის სტატუსით ყოფილი პარლამენტარი გიორგი გოდაბრელიძეა შეყვანილი ქრონიკა მიხელ სააკაშვილის მრჩევლების თემით დაინტერესდა. ვინაძლევს რჩევებს საქართველოს პრეზიდენტს. ათი ყველაზე დაახლოებული პოლიტიკოსი ქვეყნის პირველ პირთან თუ ფორმალური თანამდებობა. სად მუშაობენ და რა ფუნქციები აკისრიათ პრეზიდენტის მრჩევლებს. ქრონიკამ გაარკვია, რომ ამ ადამიანების ნაწილი სამუშაო ადგილებზე დიდი ხანი არ გამოჩენილა. მართა არდაშელია მუშაობდა თემაზე. Миствуй сахемцепо канцелярис каригия Гиви Романови ак 30 წელია მუშაობს. Мас ყველა ოთახის გასაღები აქვს. Ეს საქართველოს პრეზიდენტის მრჩევლის ვან ბაიბურთის კაბინეტია. Гиви Романови ამბობს, რომ ბაიბურთი კანცელარიას ყველაზე ხშირად სტუმრობს. Мубарис Караევი აქ დიდი ხანი არ გამოჩენილა. Амазе самушао магидац მეტყოლებს. Ეროვნული ბანკის ყოფილ პრეზიდენტს ახალი პრესა, რომელიც ბოლოს გასული წლის მაისში შემოუტანეს, ჯერ კიდევ არ წაუკითხავს. ხშირად ხედავ ხოლმე ბაიბურთს და გოცირიძეს მოდიან და კარაევი და ვეტრეველი ვერ ხედავ ხშირად. Რა პერიოდულობით დადიან მრჩევლები სამსახურში უცნობია. ისინი პრეზიდენტის ადმინისტრაციის საშვით სარგებლობენ. მონაცემები მთავრობის კანცელარიის ბაზაში არ ფიქსირდება. Мრჩევლების სიაში ასევე შედიან პრეზიდენტთან დაახლოებული ახალგაზრდა ფრანგი ჟურნალისტი რაფაელ გლუქსმანი, ეკონომიკის ყოფილი მინისტრი ვერა ქობალია, საგარეო საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე ნინო კალანდაძე და მიხეილ სააკაშვილის ყოფილი პრესპიკერი ალანა გაგლოევა. პრეზიდენტს სულ 10 მრჩეველი ყავს, მათგან ქრონიკის სატელეფონო ზარს მხოლოდ გაგლოევამ უპასუხა. Ანუ მე ვარ პრეზიდენტის მრჩეველი პრესის დარგში, მე ხედავ პრეს. Да, როგორც ადრეც ვთქვა, მუშაობდი პრეს სამსახურში, ზუსტად იგივენაირად ვაგრძელებ მუშაობას ახლა. ხოლო მედიასთან ურთიერთობა და რაღაც ისე ვაგრძელებ მუშაობას. განაცხადებასთან დაკავშირებით ნამდვილად არ ვიცი, ვინც არის განაწილებული, მაგრამ უმრავლესობა მე რამდენადაც ვიცი, ყველანი ადმინისტრაციაში ვართ. Ჩეველთა საბჭო მიხელ სააკაშვილის ბრძანებულებით 2004 წელს შეიქმნა. შესაბამისი დებულებით მისი ფუნქციები განისაზღვრა. საბჭოს კომპეტენციაში შედიოდა პოლიტტექნოლოგიური გამოკვლევების ჩატარება. პრეზიდენტის მრჩეველთა საბჭო თავდაპირველად 5 კაცისგან შედგებოდა. მათ შორის იყო რამაზ საყვარელიძე. Практикулат ყოველდღე ხვდებოდით ერთმანეთს. Ого, ვერ ხვდებოდით პრეზიდენტს. Სულ ერთხელ შევხვდით ერთი წლის განმავლობაში. ისიც საუზმის ტიპის სიტუაციაში, სადაც აღნიშნა მიშამ, რომ ეს საქმე მოსაგვარებელია, მაგრამ ნუ შენიშნა დარჩა. Ჩვენ დამოჭრილ პრობლემებზე, რაც მედიაში ჩდებოდა, რაღაც მოსაზრებები, რაც ჰქონდა, იმას წერდით და უგზავნიდით. Რჩევლის თანამდებობაზე რამაზ საყვარელიძეს ხელფასი 400 ლარს შეადგენდა. წლების მანძილზე ანაზღაურება მკვეთრად იმატა. გასულ წელს შევსებული ქონებრივი დეკლარაციის მიხედვით სააკაშვილისთვის მიცემული რჩევებისთვის ალანა გაგლოევამ 45000 ლარამდე მიიღო. Мубарис Караევს 36000 ლარზე მეტი დაერიცხა. ვან ბაიბურთს 2012 წლის დეკლარაცია ჯერ არ შეუსია. მრჩევლის პოზიციაზე მიღებული ხელფასი არ ფიგურირებს რომან გოცირიძის დეკლარაციაში, ასევე როგორც ახალ დანიშნული ქობალიასა და კალანდაძის ხელფასები.